200,000 ლარი ჯარიმა და 2 წლით და 3 თვით თანამდებობიდან ჩამოშორება. ქართულ ბანკის გაკოტრების საქმეზე სასამართლოს გადაწყვეტილება ცნობილია. ქართულმა ოცნებამ მობილიზაცია გამოაცხადა. რეგიონებიდან თბილისში აქტივისტები აქციების გასამართად ჩამოყავთ. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე მე კეთი კვაჭანტირაძე ვარ. ნიკამელიასთვის სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტა უკანონო იქნება, ვიდრე არ შევა ძალაში ბოლო ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება. ასეთია იურისტების ერთი ნაწილის პოზიცია. არადა ქართული ოცნება ჩქარობს და ოპოზიციის ლიდერის პარლამენტის გარეთ დატოვება 15 დღეში უნდა. არ არის გამორიცხული მელიას ადვოკატებმა სადაო ნორმა, რომელსაც ყველა სხვადასხვანაირად კითხულობს საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრონ. მთავარი არხის საპარლამენტო კორესპონდენტმა გაარკვია რა ხდება. ახლა კავშირზე გამოდის ნინო სამყურაშვილი. ნინო, დავიწყოთ ქართული ოცნებით, რას ამბობს ივანიშვილის პარტია? დიახ, მართლაც სადავო არის ეს ნორმა. კეთი ვიტყვი იმას, რომ განაჩენი უკვე კანონიერ ძალაში შესულია, ეს კი იმას ნიშნავს, რომ 15 დღის განმავლობაში უკვე მმართველმა პარტიამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ნიკამელიას უფლებამოსილების ვადა შეუწყვიტოს. ამ ნაწილზე კი სწორედ კონსტიტუციონალისტები და იურისტები ამბობენ, რომ თუ ასეთი გადაწყვეტილება მიიღებული იქნება, ეს არის, რომ გადაწყვეტილება იქნება არასამართლიანი და არაკონსტიტუციურ ნაწილზე საუბრობენ კანონთან მიმართებაში. ამ ნაწილზე ისინი ამბობენ იმას, რომ მაგალითად უზენაესმა სასამართლომ რომ გაამართლოს ნიკამელია დეპუტატისთვის უფლებამოსილების შეწყვეტა ახლავა, შემდეგ უკვე იქ იქნება არაკონსტიტუციური და არასამართლიანი, მაგრამ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქართული ოცნება, ეს სავარაუდოდ ცნობილი გახდება მას შემდეგ, რაც დღეს ბიუროს ხდომა გაიმართება. ჯერჯერობით დეპუტატები არ იმყოფებიან საკანონმდებლო ორგანოში და მათი მხრიდან ჯერ მხოლოდ ზოგადი განცხადებები კეთდება. ჩვენ ველოდებით საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის გურამ მაჭარაშვილის განმარტებასაც, რადგანაც სწორედ მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები, სწორედ საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ უნდა დაწეროს საბოლოო დასკვნა ამასთან დაკავშირებით და როგორც გითხარით, იქამდე ჯერ მხოლოდ ზოგადი განცხადებები კეთდება საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერების მხრიდან. პარლამენტის რეგლამენტით არის გათვალისწინებული უფლებამოსილების შეწყვეტის ერთ-ერთ საფუძვლად პარლამენტის წევრის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენის დადგომა. თუ სასამართლომ გამოიტანა პარლამენტის წევრის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი, ასეთ შემთხვევაში უკვე პარლამენტი ვალდებული არის შეუწყვიტოს მას უფლებამოსილება. ასე რომ მე არ ვიცი კონკრეტულად ბატონი მელიას მიმართ რა გადაწყვეტილება არის გამოტანილი, თუმცა თუ ეს არის გამამტყუნებელი განაჩენი, მაშინ ბუნებრივია პარლამენტი იქნება ვალდებული ამისი პროცედურები განახორციელოს. ვინაიდან ეს ნორმა არის სადავო და არაკონსტიტუციურად შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ 15 დღის განმავლობაში მას შემდეგ, რაც დეპუტატის მიმართ დადგება გამომტყუნებელი განაჩენი, მას უფლებამოსილება უნდა შეუწყდეს. ეკა ბესელიაც დღეს მოუწოდებდა ყოფილ თანაგუნდელებს, რომ მათ იმოქმედონ არა პოლიტიკური შურისძიების კუთხით, არამედ იმოქმედონ ისე, როგორც ამას სამართლიანობის პრინციპი განმარტავს. ეკა ბესელიას თქმით, აუცილებელი არის, რომ მმართველმა პარტიამ არ იჩქაროს, დაელოდოს ბოლო ინსტანციის გადაწყვეტილებებსაც, ანუ უზენაეს სასამართლოს, სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებებსაც და სწორედ ამის შემდეგ მიიღოს საბოლოო ეგრეთ წოდებული განაჩენი ნიკამელიას მიმართ საკანონმდებლო ორგანომ, რადგანაც ბესელი ამბობს, რომ თუ ისევ ასე იჩქარებს მმართველი პარტია, ეს კიდევ ერთხელ იქნება დასტური იმისა, რომ ქართული ოცნება ეს მხრიდან ადგილი აქვს პოლიტიკურ შურისძიებას. თუ აღმოჩნდება ისე, რომ პარლამენტი მიიღებს გადაწყვეტილებას და შეუწყვეტს პირს უფლებამოსილებას, შეიძლება ზემდგომმა ინსტანციამ ჩათვალოს, რომ არასწორი განაჩენი გამოიტანა ქვედა ინსტანციის სასამართლომ და გააუქმა, ასეთ შემთხვევაში აღდგენა შეიძლება ვეღარ მოხდეს პარლამენტის წევრის სტატუსის. ამიტომ სამართლის ლოგიკას და სამართლიანობის ლოგიკას უნდა გაყვეს პარლამენტი, ჩემი აზრით, და არ უნდა იჩქაროს აქ ისე როგორც ეს გააკეთა და იჩქარა, როდესაც წინასწარი პატიმრობის საკითხზე თანხმობა მისცა დაპატიმრებას და მერე სასამართლომ თქვა, რომ ესე არ უნდა იყოს. 2013 წელს დაიწყო ეს საქმე და ახლა 2019 წელი სრულდება, ხო? აი ამდენი წლის განმავლობაში ახლა 6 წელი დაკიდებული საქმე, ეს როგორც წესი არის ფსიქოლოგიური ზეწოლის ბერკეტი, იმიტომ რომ სწრაფი მართლმსაჯულება, რომელიც არის ერთ-ერთი პრინციპი, უნდა განახორციელოს მაშინ თავის დროზე.
საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა უნდა გააკეთოს თავისი დასკვნა ნიკა მელიასთვის უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ, მას შემდეგ რაც საპროცედურო საკითხთა კომიტეტი ამაზე იმსჯელებს, ეს დასკვნა უკვე წამოვა ბიუროს სხდომაზე და შემდეგ ბიუროს სხდომა გადაუგზავნის პლენარულ სხდომას. საბოლოო გადაწყვეტილება მაინც უნდა იყოს პლენარულ სხდომაზე მიღებული და სავარაუდოდ იქნება იგივე პროცედურის გავლა მოხდება, როგორც ეს მოხდა წინა შემთხვევაში, როდესაც ნიკა მელიას სადეპუტატო იმუნიტეტი შეუწყვიტეს. ინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და წლების წინ დაწყებულ გამოძიებაზე, რომელიც ქართულ ბანკის გაკოტრების საქმეს ეხება, სასამართლომ გადაწყვეტილების გამოცხადება მოულოდნელად ჩანიშნა. დღეს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს 25,000 ლარის ჯარიმა დაეკისრა, მას დამატებით სასჯელად 2 წლით და 3 თვის ვადი თანამდებობის დაკავების უფლებაც ჩამოერთვა. სასამართლომ ნიკა მელია ერთ ეპიზოდში გამართლა, მეორე ეპიზოდში სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში კი გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა და რაც შეეხება იუსტიციის ყოფილ მინისტრს ზურაბ ადეიშვილს, რომელიც ამავე საქმეზეა ბრალდებული, მას 5 წლით და 3 თვით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. და რა განმარტებები გაკეთდა სასამართლო გადაწყვეტილების შემდეგ, რასაც ცხადებენ დაცვისა და ბრალდების მხარეები. ნათია ტრაპაიძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნათია. თავდაპირველად მე გეტყვით იმ განმარტებასთან დაკავშირებით, რომელიც თავად მოსამართლემ გააკეთა გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილის გამოცხადებამდე. მოსამართლე ხათუნა ხარჩილავამ დეტალურად განმარტა ის, რატომ ჭიანურდებოდა წლების განმავლობაში ამ საქმის განხილვა, როგორც მოსამართლემ განაცხადა, ეს არ იყო სასამართლოს მხრიდან გამოწვეული და ამის ერთადერთი მიზეზი იყო ის, რომ საქმეზე იყვნენ საკმაოდ ბევრი მოწმეები, რომელთა გამოკითხვასაც დრო სჭირდებოდა. ასევე მოსამართლე ხარჩილავამ განმარტა, რომ ამავე საქმეზე ხშირად პროცესები იდებოდა თავად ბრალდებულ ნიკა მელიას გამო, რადგანაც ის ხან იმყოფებოდა პლენარულ სესიაზე, ხან ჰქონდა ამომრჩეველთან შეხვედრები და შესაბამისად ესეც იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც ჭიანურდებოდა. ასევე მოსამართლემ განმარტა, რომ ბოლო პერიოდში არასათანადო მოქცევისთვის მელია იქნა გაძევებული სასამართლოს ხდომიდან, დაენიშნა მას სახაზინო ადვოკატი, რომელსაც ასევე ჭირდებოდა დრო იმისთვის, რომ გაცნობოდა საკმაოდ მოცულობით საქმის მასალებს. დღევანდელ ხდომაზე მოსამართლის ინფორმაციით მელია იყო მოწვეული, თუმცა მან გამოიყენა მისთვის მინიჭებული უფლებამოსილება და არ გამოცხადდა დღევანდელ პროცესზე. ასევე სასამართლომ საკმაოდ დეტალურად ახსნა, რატომ გაამართლა ერთ ბრალში ნიკა მელია და რატომ დააყენა ერთი თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ნაწილში მის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი. მოსამართლის ინფორმაციით სწორედ ამ ნაწილში ადებდნენ ხელს ნიკა მელიას მისივე ყოფილი თანამშრომლები. ძალიან უცვლელი დაახლოებით 100 იყო საქმე, გარდა ამის ასეულობით მოწვეული საქმეზე დასაწყისი. ასევე როგორც ფარგლებაცნებად საქმეზე დავწერილი საქმეები ლოგიიანი და ლოგიიანი თემებაში დაუბრუნდები. საექსტრადიციო პატიმრობის საკითხს და ამავდროულად პოლიციას ხდომის დაჭიანურება და ასევე რაც არსებითი და მნიშვნელოვანია, როგორც მოხსენება საკმარისება ეს არის ბრალდებული შეფება და ინდექსი. მოცემულ საქმეზე პროცესების განმეორება გამოიწვია ნიკა მელიას გამოუცხადებულობა. გარკვეულ შემთხვევებში ეს იყო საპატიო მიზეზით გამოუცხადებულობა, თუმცა იყო შემთხვევები, როცა არასაპატიო მიზეზით ნიკა მელია აცხადდებოდა სასამართლოს ხდომაზე. რაც შეეხება საპატიო მიზეზებს, საპატიო მიზეზები გახდათ სასესიო პერიოდი, მისი პოლიტიკური ბატალიები, მან რამდენჯერმე მოსთხოვა სასამართლოს ხდომის გადადება სწორედ იმ მიზეზით, რომ მას ჰქონდა გარკვეული შეხვედრები საარჩევნო სუბიექტებთან, ამომრჩეველებთან და თბეობით ამის გამო მოხდა მოცემულ საქმეზე პროცესების გადადება. გარდა ამისა, მოხსენებათ, რომ ერთ-ერთ ეტაპზე ნიკა მელია გაძევებული იქნა სხდომის დარბაზიდან, საუბრობო გახდა სახაზინო წესით ადვოკატის დანიშნა, დაინიშნა ადვოკატი მოცემულ საქმეზე, რომელსაც რამდენიმე დღე დასჭირდა ობიექტურად საქმის მასალების გასაცნობად. გარდა ამისა, ერთ-ერთი ადვოკატი მოცემულ საქმეზე გახდა შეუძლოდ და აქედან გამომდინარე რამდენიმე შე გაჭიანურდა მოცემულ საქმის ასებითად გახდა. რაც შეეხება უშუალო განაწყვეტილებას, სასამართლომ შეაფასა თითოეული გამოყენებული უწევდება მოცემულ საქმეს. ასევე მოსამართლის მიერ შეფასებული იქნა უიღო მხარის პოზიცია. სასამართლომ ნაწილობრივ გაიზიარა მხარეთა პოზიციები და მიიღო გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ნიკა მელია ერთ ეპიზოდში გამარჯვდა, მეორე ეპიზოდში
გამოგვყევით განაჩენი იქნა მიღებული, ზურაბადეიშვილის შემთხვევაში სულად გამოგვყევით განაჩენი იქნა მიღებული. სასამართლოს გადაწყვეტილება. ნიკანორ მეია ცნობილი იქნეს უდანაშაულდა და გამართულდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25-205 პრიმატურის მესამე ნაწილის ბ პუნქტი ამავე პუნქტის მეოთხე ნაწილის წარდგენის უბრალოდ. ნიკანორ მეია ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 332 პუნქტის პირველი ნაწილის დათვალისწინებით დანაშაულის ჩადენისათვის და საჯერის სახე და ზომად განისაზღვრავს ჯარიმა 25,000 მასვე დამატებით საჯელად სამწლის ვადი ჩამოერთდა კანონმდებლობის დაკავებაში. 2012 წლის 30 დეკემბრის ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის მეთერთმეტე პუნქტის საფუძველზე დანიშნული დამატებითი საჯელი თანამდებობის დაკავების უფლება შეუძლებს ერთი მოქმედი და საბოლოოდ განისაზღვროს ჯარიმა ძირითადი საჯელის სახით 25,000 ლარის ოდენობით და 2 წლისა და 3 თვის ვადი ჩამოერთდა თანამდებობის დაკავების უფლება. გაუქმდეს თბილისის საქალაქო სასამართლოს 2013 იანვრის განშინებით ნიკანორ მელიას მიმართ გამოყენებული აფხაზის ღონისძიება გირაო, ასევე გაუქმდეს თბილისის საქალაქო სასამართლოს 2013 წლის 17 ფებრუარის განშინებით გირაოს უზრუნველყოფის მიზნით ნიკანორ მელიას საფუძველში არსებულ უძრავ ქონებაზე დადებული ყადაღამ თავის როგორც მოისმინეთ, მოსამართლე ხარჩილავამ ნიკამელია წარდგენილი მუხლებიდან ერთ ყველაზე მძიმე მუხლში გაამართლა, ეს იყო 25-205 პრიმა, რაც თვალთმაქცური გზით ორგანიზებული ჯგუფისთვის ქონების მითვისებაში დახმარებას გულისხმობდა და სასჯელად ითვალისწინებდა 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. რაც შეეხება მხარეთა განმარტებებს, პროკურატურა ამბობს, რომ ისინი ელოდნენ ამ საქმეზე გამამტყუნებელ განაჩენს, რადგანაც ყველა საჭირო მტკიცებულება ჰქონდათ წარდგენილი სასამართლოში, რაც შეეხება გასაჩივრებას, როგორც პროკურორმა განაცხადა, მას შემდეგ, რაც მათ ჩაბარდებათ განაჩენის დასაბუთებული ვარიანტი, ამის შემდეგ ისმჟელებენ უკვე იმაზე გაასაჩივრებენ თუ არა დღევანდელ განაჩენს. რაც შეეხება დაცვის მხარეს, ისინი თვლიან, რომ ეს მაინც არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რადგან მიზანი ამ ყველაფრისა იყო ის, რომ ნიკამელიან ჩამოაშორონ დეპუტატის უფლებამოსილების განხორციელებას. სამართლებრივ შემადგენელზე თუ ვიმსჯელებთ, აბსოლუტურად გამომართლებელი უნდა ყოფილიყო, ვინაიდან არც ერთი მტკიცებულება ნიკამელიას ჩართულობის ამ საქმეში არ არსებობს. ჩვენის თვალთახედვით ეს საქმე იქნა გამოყენებული მარტივი მიზეზით, რომ ნიკამელიას შეუწყდეს პარლამენტარის სტატუსს. გამამტყუნებელი განაჩენი წარმოადგენს საფუძველს პარლამენტარის ვადამდე უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის. სწორედ აქეთკენ იყო მიმართული მთელი ეს ფორსირებული პროცესი. ჩვენ ვამბობდით სწორედ ამას, რომ საქმე არის გამოყენებული გარკვეული მიზნით. პირდაპირ და უტყუარი მტკიცებულებები არ არსებობდა, ამიტომ ჩემი მოლოდინი იყო სრული გამამართლებელი განაჩენი. კარგია, რა თქმა უნდა, მძიმე ბრალდებაში, რომელიც 7-დან 10 წლამდე თავისუფლებას ითვალისწინებდა, გამართლდა, თუმცა ჩემთვის გაუგებარია, როგორ რის საფუძველზე გაამტყუნა სასამართლომ მეორე ბრალდებაში. ხელმძღვანელი პირი იყო და მის მითითებების შესრულება უწევდა, თქვათ, რაღაც ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით და ეს მითითებები ჯაჭვი, როგორც ასეთი, ვერ უკავშირდება იმას, რომ მელიას მითითებები იყო უკანონო და რაიმე უკანონო ბრძანების შესრულება უწევდა ამ ადამიანებს. პირიქით თვითონ ეს თანამშრომლები ამბობენ, რომ არც ერთხელ ნიკანორ მელიას უკანონო ბრძანება არ მიუწია ჩვენთვისო. და ამ ნაწილში ცოტა გაუგებარია ჩემთვის როგორ გაამტყუნა. ნიკამელიას ბრალად ედებოდა, რომ ის დაეხმარა ორგანიზებულ ჯგუფს ზურაბადეიშვილს ბანკი ქართუს გაკონტრების სქემის განხორციელებაში. მისი ბრალეულობა გამოიხატა, რომ მან აუქციონების ხელოვნური მართვის გზით, აუქციონებაში ჩარევის გზით მოახდინა ბანკი ქართუს სასარგებლო დატვირთული ქონებების სახელმწიფოზე გადაცემა. ჩვენ ველოდებოდით მოცემულ საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას. სასამართლომ ორივე ბრალდებულის მიმართ გამოიტანა გამამტყუნებელი განაჩენი ზურაბადეიშვილის სრულოსნო დამნაშავეს წარდგენილ ბრალდებებში, რაც შეეხება ნიკანორ მელიას, ის დამნაშავესნო თავმდაბლობრივ დანაშაულში. დღეს სასამართლომ გამოაცხადა მხოლოდ განაჩენის სარეზოლუციო ნაწილი, დასაბუთებული დოკუმენტი მხარეებს ჩაბარდება 14 დღის ვადაში. ეს იქნება დოკუმენტი, რომელშიც იქნება მოსამართლის მსჯელობა და არგუმენტაცია თუ რის საფუძველზე მიიღო მან ეს განაჩენი და როგორც მოისმენეთ, პროკურატურა სწორედ ამ დოკუმენტის ჩაბარების შემდეგ მიიღებს გადაწყვეტილებას, გაასაჩივრებს თუ არა დღევანდელ განაჩენს ზემდგომ ინსტანციაში.
ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში საქალაქო სასამართლოდან აბსურდული საქმე, რომელიც 7 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ქართულ ბანკის გაკოტრების საქმეზე სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ პირველი განმარტება გააკეთა. თავად ნიკა მელიამ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის თქმით, მისი დაკავების საფუძველი რომ ყოფილიყო, ხელისუფლება ამას დიდი ხნის წინ დააკანონებდა, რაც შეეხება გადაწყვეტილების საბოლოო აღსასრულს. მელიას განცხადებით ის კოლექტიურ ბექა ოდიშარიებზე გადის. რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში რუსუდან გისმენთ. დიახ, ნიკა მელია ამბობს, რომ მისთვის არ იყო მოულოდნელი გადაწყვეტილება, რომ ბიძინა ივანიშვილს სურს, რაც შეიძლება დააშოროს ის პოლიტიკურ საქმიანობას, თუმცა ამბობს, რომ ყოფილიყო რაიმე საფუძველი მისი ციხეში გასაშვებად, ბიძინა ივანიშვილი ამ ნაწილშიც უკან არ დაიხევდა. ნიკა მელია ამბობს, რომ როგორც არ უნდა ეცადოს მმართველი გუნდი და მისი ლიდერი, რომ ნიკა მელია ჩამოაშოროს პოლიტიკურ პროცესებს სადეპუტატო მანდატის ჩამორთმევის შედეგად, ის ამას ვერ მოახერხებს, ვინაიდან ამბობს, რომ ის პარლამენტში შესვლამდეც საკმაოდ აქტიურად საქმიანობდა და თუ მას შეუწყვეტენ დეპუტატის მანდატს, ამის შემდეგაც აქტიურად გააგრძელებს საქმიანობას. მელია ამბობს, რომ სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი არის შეშინებული ბოლო დროს განვითარებული პროცესების გამო და რომ მქონდეს მისი ციხეში გაშვების სურვილი, მაინც მოერიდება გარკვეულ გარემოებებს, რომელიც დღეს ქვეყანაშია შექმნილი. მათი ამოცანა რა არჩება, რომ პარლამენტიდან გამომაგდონ ანუ შემიჩნდეს დეპუტატის უფლებამოსილება, რასაც უნდა უყარონ კენჭი უახლოეს სასესიო სხდომაზე და ეს ყველაფერი ვერ გაკეთდება ქართული ოცნების დეპუტატების გარეშე. კიდევ ერთხელ ამბობ, კოლექტიურმა ბექა ოდიშარიებმა უნდა მიაჭინონ ხელი კვლავ იმ ღილაკს, რომელზეც არ უნდათ ხელის მიჭერა, მაგრამ სადეპუტატო იმუნიტეტის მოხსნა შესაბამისად უფლებამოსილების შეჩერება ივანიშვილს ახლა გონია რომ არის ოდნავი შვება და ამით უფრო შემზღუდავს ვიდრე დღეს ვარ შეზღუდული, მაგრამ ნუ კიდევ ბოდიში უნდა გავემეორე, უნდა მიხვდეთ, ბატონო ივანიშვილო, უნდა მიხვდეთ, რომ ყველაფერი, რასაც თქვენ აკეთებთ, არა კანონიერს და არ არის კანონ შესაბამისობაში მოსული, არის გამოყენებული და იქნება გამოყენებული თქვენსავე წინააღმდეგ. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები კი, რომლებიც ესწრებოდნენ ნიკა მელიას პროცესს, ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ცხადი გახდა, რომ ბიძინა ივანიშვილმა ვერ გაბედა რეპრესიების დაწყება ოპოზიციის წინააღმდეგ. ისინი ამბობენ, რომ ნიკა მელია საკმაოდ დიდ დისკომფორტს უქმნის ხელისუფლებას პარლამენტში საქმიანობით, ამიტომ ეცდებიან, რომ ყველანაირი მეთოდით ნიკა მელია ამ პროცესს ჩამოაშორონ. ამ საქმეში განრიდება ქონდა ყველას. ყველა დანარჩენს გაუკეთეს განრიდება. და უნდა გამოერჩია მელია და ბუნებრივია ამას მოყვებოდა ის რეაქცია რაც მოყვებოდა ანუ კიდე ერთი ხმამაღალი პოლიტპატიმარი გვეყოლებოდა და ეს არ უშველდა მას ამიტომ მეორე რეპრესია იქნება ოდრბილი რომ პარლამენტიდან სტატუსი წაართვა ისეთ რეალობაში შეიყვანა ივანიშვილმა ქვეყანა თვითონ თავის სამარცხვინო შიშების გამო ეხლა პარლამენტში უფლებამოსილებას შეუწყო ჯერ შეიკრიბონ პარლამენტში ისევ სპეცნაზი ბედნიერი ვარო პატიმრობა არ შეფარდა აქედან დავი ადამიანურად ხო ყველამ უნდა ვთქვა ძალიან ბედნიერები ვართ რომ ნიკა მელია არის თავისუფალი პირველი მეორე სასამართლოს განჩინება იმის მტკიცებულება არის რომ არავითარ დანაშაულებრივ სქემაში არავითარ წინასწარ შეთქმულებაში და დანაშაულებრივ გაკოტრების მცდელობაში ნიკა მელიას არ ქონია ეს ორი თვითონ განაჩენის ასე საჟელობითი ნაწილი, რომელიც არის ჯარიმა და თანამდებობის დაკავების აკრძალვა განსაზღვრული პერიოდის განმავლობაში, ეს სახის შენარჩუნების მცდელობა იმისათვის, რომ გამართლდეს სასამართლოს მიერ ფუჭად დახარჯული დრო. ნიკა მელია პარლამენტში მათთვის საფრთხეს წარმოადგენს, მაგრამ მოუწევთ ისევ იგივე პროცედურის გავლა, რაც ისევ მათთვის ძიმე შედეგით დასრულდება. ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას არ სჭირდება აქტიური დეპუტატი პარლამენტში, რომელიც ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის მის, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, წკიპზე დაკიდებულ, ესე ვიტყვი, უმრავლესობას, რომელიც როდის დაიშლება კაცმა არ იცის. უამრავი თავისტკივილთან ერთად ივანიშვილს როგორც ჩანს უნდა დაემატებია კიდე თავისტკივილი, რომ პარლამენტარი დააკავეს პირდაპირ ამ ცხელი პოლიტიკური პროცესში, მაგრამ არ დანაკლები იქნება რეაქცია დარწმუნებული ვარ საერთაშორისო საზოგადოების, როცა ნახავენ რომ უფლებამოსილებას შეუწყვეტდნენ ზეწოლის გამო, რაც საერთაშორისო
თანამეგობრობიდან მოდის და აქტიურდება საბედნიეროდ ეს ზეწოლა. დღეს მამან ვერ გაბედა. თითქმის გადაწყვეტილი იყო რა ინფორმაციას იყო რომ ნიკამელია უნდა დაეპატიმრებიათ და სწორედ აი ნიკამელია ირაკლი ოქროაშვილი ვინ იქნება შემდეგი როდესაც ბიძინამ ბრძანა რომ ჩავიჭერ დავიჭერ გავანადგურებ ეს ამ უნიჭო სპექტაკლის გაგრძელება. ესე იგი ვერ გაუბედავს მასობრივი რეპრესიების დაწყება, ანუ დეპუტატს აუგზალეს სხვა თავდეობის დაკავება, ხო ახლა ეს გასაგებია სახელმწიფო პოლიტიკური თავდეობის პირია ნიკამელია და ახლა რაღა უნდა აუგზალ. ბიძინა ივანიშვილმა ვერ გაბედა ნიკამელია ციხის ჩასმა და ეს მეტყველებს იმაზე ის ნამდვილად მოყანყალებულია, მაგრამ მაინც სასამართლოს მიაღებინა პოლიტიკური გადაწყვეტილება. ივანიშვილს სულს ნიკამელიამ დაკარგოს პარლამენტარის მანდატი, საპარლამენტო მანდატი, იმის გამო რომ ამით ფიქრობს რომ შეზღუდავს მის პოლიტიკურ აქტივობებს. მაგრამ ეს ნამდვილად ასე არ არის, ის კიდევ ერთხელ ჩააყენებს თავის უმრავლესობას ახლა უხერხო მდგომარეობაში. სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილების შემდეგ ახლა ჯერი არის უკვე საკანონმდებლო ორგანოში, პროცედურები არის შემდეგი. მას შემდეგ რაც სასამართლო დასაბუთებულ გადაწყვეტილებას პარლამენტს გადაუგზავნის, 15 დღის ვადაში უნდა გაიმართოს კომიტეტის ხდომა, საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის ხდომა და მხოლოდ ამის შემდეგ ეს საკითხი მოუხსნიან თუ არა ნიკამელიას, ჩამოართმევენ თუ არა დეპუტატის მანდატს ნიკამელიას, მხოლოდ ეს საკითხი ამის შემდეგ გავა უკვე სესიაზე. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს ნიკამელიას საქმეზე კიდევ ერთი პროცესი იყო ჩანიშნული. სასამართლო ქართულ ბანკის გაკოტრების გარდა უნდა ემსჯელა 20 ივნისის განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, თუმცა პროცესი გადაიდო. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს გამოძიება ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას და მასში მონაწილეობას ედავება. რა გახდა პროცესის გადადების მიზეზი, ამას უკვე ნინო გაზდელიანი გვეტყვის. გისმენთ ნინო. სასამართლოს შემოსულია საქართველოს სახალხო დამცველის სასამართლოს მეგობრის პოზიცია, რომელიც ზეპირი განმარტებით ის ვთქვათ არ ქონდა დრო გავცნობთ ამ დოკუმენტს, ზეპირი განმარტებით შეეხება ნიკანორ მელიას მიმართ გამოყენებულ ახალ ღონისძიების სახეს, ანუ გირაოს და იმ დამატებით შემოსულთა ღონისძიებებს, რაც სასამართლოს განჩინებით მის მიმართ არის გამოყენებული. გამომდინარე იქიდან, რომ ამ დოკუმენტის დართვამდე ბუნებრივია მხარეები, უნდა ვიცნობდეთ ამ დოკუმენტს, რათა ვიმსჯელოთ არის თუ არა ის შემხებლობაში და არის თუ არა რელევანტური ეს მოსაზრება ჩვენს მიერ განსახილველ საქმესთან მიმართებით. ამიტომ მოვითხოვეთ დრო რომ გადადებულიყო. ის ფორსირებული განაჩენი, რომელიც ფაქტობრივად დღეს გამოცხადა 9 საათით ადრე, ისახავდა ერთადერთ მიზანს. ნიკამელიას უნდა შეუწყდეს პარლამენტის წევრის უფლებამოსილება, იგი ჩამოაშორონ აქტიურ პოლიტიკურ ცხოვრებას და აი ეს უხერხულობა, რომელიც დღეს შეიქმნა გავრილოვის ღამის საქმეზე, სადაც საქართველოს სახალხო დამცველის ოფიციალური დოკუმენტით ასევე გააზიარებული იქნა დაცვის პოზიცია, რომ ნიკამელიასთან მიმართებით ირღვევა კონსტიტუცია, კანონის მოთხოვნები და მას უკანონოდ აქვს შეზღუდული მთელი რიგი უფლებები, აი ეს რომ არ განხილულიყო. დღეს ხელოვნურად მოითხოვეს ვადა, მე დავაფიქსირე პოზიცია, რომ არ ჭირდებოდა 15 გვერდიან დოკუმენტს რამოდენიმე დღიანი ვადა, რომ გაეცნოს პროკურატურა, თუმცა გადაიდო რამოდენიმე დღით 24 დეკემბრამდე, სავარაუდოდ 24 დეკემბრამდე ნიკამელიას პარლამენტში გაატარებენ პროცედურებს და შეუწყვეტავენ მანდატს და უკვე შემდგომ პროცედურას, შემდგომ სასამართლოს ხომაზე პროკურატურა იტყვის, რომ ნუ კი სახალხო დამცველმა დაწერა დასკვნა, მაგრამ ნიკამელია დეპუტატი აღარ არის და შესაბამისად მას შეზღუდვები და ახალ ღონისძიება არ უნდა გაუქმდეს. მამუკა ხაზარაძემ ბიძინა ივანიშვილს მოსკოვში წასასვლელი ცალმხრივი ბილეთი უყიდა და გაუგზავნა. ავიაკომპანია აეროფლოტის ბიზნეს კლასით ხაზარაძე ივანიშვილს საქართველოდან წასვლას და რუსეთში დარჩენას ურჩევს. ბილეთი ხაზარაძემ დღეს სასამართლოში მივიდა, სადაც ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმეზე არსებითი განხილვა იწყება. რატომ უშვებს ხაზარაძე ივანიშვილს მოსკოვში და რას ნიშნავს ცალმხრივი ბილეთი? გიგლა თუმანიშვილი გვერდდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გიგლა, გისმენთ. კეთი ალბათ მარტივი მისახვედრია რომ მამუკა ხაზარაძემ რატომ მიიღო გადაწყვეტილება რომ ცალმხრივი ბილეთი ეყიდა ბიძინა ივანიშვილისთვის, მან უნდა რომ საერთოდ გაუშვას ქვეყნიდან ბიძინა ივანიშვილი მამუკა ხაზარაძეს. რაც შეეხება გადაწყვეტილებას, მან საკუთარი სასამართლოს სხდომის წინ გააჟღერა ეს ინფორმაცია და ბილეთიც წარმოუდგინა მედიას. აეროფლოტის ბილეთი უყიდა მან თბილისი მოსკოვის მიმართულებით ბიზნეს კლასი და მან თქვა რომ ბიძინა ივანიშვილს უყვარს ბიზნეს კლასის ფრენა იმისგან განსხვავებით, როდესაც მან ტელეკომპანია იმედცეთერში ისაუბრა დაბალხასიან ბილეთებთან დაკავშირებით, რომელიც ეკონომ კლასს გულისხმობდა. სწორედ ამის გამო მამუკა ხაზარაძემ ბიძინა ივანიშვილს უყიდა ბილეთი აეროფლოტის და ის ურჩევს, რომ გაემგზავროს მოსკოვის მიმართულებით. ბიძინა ივანიშვილის ესე ვიტყოდი უსირცხვილო განცხადება და დამოკიდებულება ქართველი ხალხის მიმართ
როცა მან თქვა, რომ ბიუჯეტის ხარჯზე იგი დააფინანსებს 35 ევროიან ბილეთებს ქუთაისის აეროპორტიდან და ჩვენ მოსახლეობას იმ ადამიანებსაც ესე ძალიან ჭირდება სამუშაო ადგილი, ნორმალური ღირსეული ცხოვრება ჩვენ ქვეყანაში, გაუშვებს ჩვენი ქვეყნიდან სხვა ქვეყანაში და პრაქტიკულად ეუნება ჩვენ მოსახლეობას, რომ საქართველოს ქართველების გარეშე. მე დღეს გადავწყვიტე, რომ ბიძინა ივანიშვილს გადავწყვიტე და უყიდე მას ბილეთი. ეს ბილეთი არის აეროფლოტის ბილეთი, გამოწერილია ბიძინა ივანიშვილის სახელზე. ეს არის თბილისი მოსკოვის მიმართულება. მინდა უთხრა მას, ეს არ არის 35 ევროიანი ბილეთი, ეს არის ბიზნეს კლასი, იმიტომ რომ შეჩეულია იგი კაი ცხოვრებას და ამ ბილეთით მას შეუძლია დატოვოს ჩვენი ქვეყანა. რაც შეეხება სასამართლო პროცესს, რომელიც ახლა ამ წუთებში მიმდინარეობს, ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმეს ყავს სამი ფიგურანტი: მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე და ტელეკომპანია TV1-ის დამფუძნებლის ვატო წერეთლის მამა ავთანდილ წერეთელი, რომელიც პროკურატურას ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიების დაწყება დაახლოებით 11 წლის შემდეგ გაახსნა იმის გამო, რომ სწორედ ეს პერიოდი 11 წინანდელ ეპოქას პერიოდს უკავშირდება და უნდა აღინიშნოს, რომ საქმეს არ ყავს ამ ეტაპისთვის არც მომჩივანი და არც დაზარალებული, თუმცა პროკურატურამ სწორედ ახლა დაიწყო ამ შესწავლა. სასამართლო პროცესი სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს, როგორც გითხარით და დღეს მხარეები შესავალი სიტყვით წარსდგებიან სასამართლოს წინაშე, თუმცა უცნობია ჩვენთვის რა იქნება მათ შესავალ სიტყვაში მთავარი აქცენტები, რაზე იქნება გაკეთებული. პროკურატურა სამწუხაროდ არის პრივატიზირებული ივანიშვილის მიერ, არ არსებობს არა მხოლოდ მტკიცებული, არანაირი მოწმეც არ არსებობს. იმასთან დაკავშირებით ვერ იარსებებს ბუნებაში, იმიტომ რომ ესეთი რამე არ მომხდარა, რასაც ჩვენ ცილს ვწამებენ. ამიტომ არ არსებობს არც მოწმე, არც მტკიცებულება. ეს არის სიყალბით გაჯერებული პოლიტიკური დევნა და ეს გრძელდება. საქმე არ არსებობს და რას წარმოადგენს, კიდევ ერთხელ სისულელეს გაიმეორებ, რაც იმეორე საქმე. ეგ არ ნუ შვილის კუთვნილი ტელევიზია ნიშნავს ოჯახის ტელევიზიას და არა მარტო მამა ვარ და იშვილი და ცალ-ცალკეულად ესე არა. რატო გავშევ არის მთელი გავლილია მთელი გზები და გავიარეთ ჩვენ მაგასთან დაკავშირებით და იმიტომ არის იყო ზეწოლები და იქიდან გამომდინარე უკავშირეთ. კი არ უკავშირეთ პირდაპირ საუბრობს მაგას. დღემდე ვერ მოვისმინეთ კონკრეტულად რაში ედება ბრალი ბატონ ავთანდილ წერეთელს. კონკრეტიკა აქამდე არ ყოფილა, დღესაც ვერ გაჩნდება, კვლავ იქნება საუბარი ჯერა პროკურატურის მხრიდან. ზოგადი შინაარსის საუბრები და საუბრებს მოვისმენთ დღესაც. ჩვენ დავასაბუთებთ იმას, რომ არანაირი საფუძველი ბრალდებისა ფულის გათეთრებაში ნამდვილად არ არსებობს და დახმარებაში ავთანდილ წერეთლის ხო არსებობს თეთრი ძაფით შეკერილი საქმეები, ხო? აი ეს საქმე არის თეთრი ძაფითაც ვერ შეკერილი საქმე, იმდენად ნათელია პოლიტიკური мотиваცია, იმდენად ნათელია, რომ პროკურატურის ბრალდება არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და არ გააჩნია მას მყარი საფუძველი. აი ქართული მართლმსაჯულება, რომელიც საყოველთაო შეფასებით არის ძალიან მძიმე და უსამართლო, ქართულ მართლმსაჯულებაშიც აი 30 წლიან პრაქტიკაში არ მოიძებნება ანალოგი მსგავსი საქმის, თუ ვინმე ერთ საქმეს მაინც დამისახელებს, მე შეიძლება ჩემს იურიდიულ დიპლომზე ვთქვა უარი. ბრალდების კარი აპირებს სასამართლო საქმის არსებითი განხილვის ეტაპზე გამოიკვლიოს არაერთი მტკიცებულება, კერძოდ მათ შორის დოკუმენტური მტკიცებულებები, ეროვნული ბანკის შემოწმების აქტები და თემატური რევიზიის აქტები, მათ შორის მოწმეთა ჩვენებები, რომლებიც პირდაპირ დაადასტურებენ ერთი ბრალდებულების მიერ მართლსაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით მოტყუებით ბანკის კუთვნილი თანხის, კერძოდ 16,664,000 დოლარის მისაკუთრების ფაქტს და ასევე უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას საერთაშორისო ექსპერტთა მრჩეველთა ჯგუფის შეფასებაზე, ბრალდების ხარემ ამის თაობაზე ასევე აღნიშნა, რომ მთავარი მიზანი, რომ მოცემული დასკვნა და მოცემული შეფასება ყოფილიყო საქმეში და ქონოდა მოსამართლეს შესაძლებლობა გაცნობოდა ამ დასკვნას, ეს მიზანი მიღწეულია.
საქმის სამივე ფიგურანტმა მამუკა ხაზარაძემ, ბადრი ჯაფარიძემ და ავთანდილ წერეთელმა ამ საქმესთან დაკავშირებით უკვე გადაიხადეს გირაო. საერთო ჯამში ეს თანხა შეადგენს 1,900,000 ლარს, რომელიც რამდენიმე თვის წინ გადაიხადეს მათ. რაც შეეხება მტკიცებულებებს, ისინი ამბობენ, რომ რეალურად საქმეში არ არსებობს არანაირი მტკიცებულება, რომელიც მათ დანაშაულებრივ ქმედებას დაამტკიცებდა, თუმცა ბრალდების მხარი ამბობს, რომ არსებობენ მოწმეები, რომლებიც სასამართლოს წინაშე წარდგებიან და ისაუბრებენ კონკრეტულ დანაშაულებთან დაკავშირებით. იგლა თუმანიშვილი საუბრობდა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. ხელისუფლება კონტრაქციებისთვის ემზადება. ივანიშვილის გუნდს რეგიონებიდან თბილისში ქართული ოცნების აქტივისტები ჩამოყავს. ბათუმის უნივერსიტეტთან დღეს დილიდან თვითმმართველობამ სტუდენტების შეკრება დაიწყო, რომლებიც დედაქალაქში სამარშრუტო ტაქსებით გამოუშვეს. პარალელურად ცნობილი ხდება იმ ადამიანთა ვინაობა, ვინც ქუთაისში გაერთიანებული ოპოზიციის ოფისთან ხმაურიანი აქცია მოაწყო და შენობას წითელი საღებავები და კვერცხი ესროლა. აქციის მონაწილეთა უმეტესობა ადგილობრივი სიპებისა და აიპების თანამშრომლები არიან. რისთვის ემზადება ხელისუფლება, ეკა გაგუა შემოგვიერთდება თემის დეტალებით. ქართული ოცნება როგორც ჩანს კონტრაქციებისთვის ემზადება. სხვადასხვა რეგიონებში უკვე შეინიშნება ახალგაზრდებისა და ქართული ოცნების აქტივისტების შეკრება, რომლებიც ჩამოყავთ დედაქალაქში. ჯერჯერობით გაურკვეველია რომელ აქციაში მონაწილეობის მისაღებად. მაგალითისთვის გეტყვით, რომ დღეს დილიდან ხალხმრავლობა იყო ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, სადაც შეკრებილები იყვნენ დაახლოებით 100-მდე სტუდენტი. ჩვენ მივედით და დაუსვით მათ შეკითხვები, თუ სად მიდიოდნენ ისინი, მათ გითხრეს რომ მიდიოდნენ დედაქალაქში, თუმცა მათი პასუხები იყო საკმაოდ არაადეკვატური. ისინი ვერ გვეუბნებოდნენ კონკრეტულად სად მიდიოდნენ და რა საქმეზე მიდიოდნენ ისინი თბილისში. ერთ-ერთმა სტუდენტმა გითხრა, რომ ისინი მიდიოდნენ აქციაზე დასასწრებად და რომ ორგანიზება მათ თვითმმართველობამ გაუკეთა. ეს სტუდენტები დაახლოებით 100-მდე სტუდენტი, როგორც უკვე გითხარით, სამი სამარშრუტო ტაქსით უკვე გამოემართა დედაქალაქისკენ. არ ვიცი რატომ მიდიხარ ამას კითხე ლექციაზე მივიდივარ რატომ მიდიხარ ლექციაზე მივიდივარ არავის არ დაუვალებია ლექციაზე მივიდივარ მე ლექციაზე მოვედი შევიდები თან ვარ თბილისში გამოცხადებული წინასწარ ნეტო უარყოფდა არ უარყოფდა არაფერი არ თბილისში გამოცხადებული რატომ მინდა რომ აქციაში მივიღო მეც მონაწილეობა სტუდენტურ აქციაში. ახალგაზრდები? ხო, ახალგაზრდები. არა, ახალგაზრდები. ახალგაზრდები. და ვინ უზრუნველყოფს კონტრაქციას? თვითმმართველობა. თვითმმართველობა? დიახ. დიახ. ქართული ოცნება რო აკეთებს კონტრაქციებს, ახალგაზრდები. ახალგაზრდები. შეცვალე, დაბედე, ამათ აქციაში. დიახ, დიახ. დიახ. აბოს კომენტარზე გავაკეთებ. სტუდენტები ვართ, ახალგაზრდები და რისთვის სწავლთ თქვენი აზრით? შენი აზრით? თქვენი აზრით რისთვის სწავლთ? რისთვის უნდა წახვიდეთ? რავი, რაღაც გართობაო და რაღაცა ეს. რისი გართობაა? ვაიმე, გონი არა. სასწაულია. ჩემო მეგობარმა მითხრა, რომ კონცერტში მონაწილეობას ან კონცერტში დაიწყო? რა კონცერტია? მისი შესაძლებელი რაღაც ლაშაღლონტი გამოგისვა თუ ვიღაცა და უნდა გავიდეთ. მე რო ვაკეთე. რატო იმალებით? ხო თვითონ. არ მეინდა ხა რატო დამსდევ ჩამიდეხის? არა, არა. ხოთით მართლობისთან დავიღე. ამალებით ბატონო, თავი. არ ვიმალები, რატო ვიმალები? დამანებე თავი. მოგზავნილი ხო არ ხე ამალებით. რიჩ. ოხმაში რო კიმტეროს პასუხა რიჩ. არ მიყვარს კამერა ვერ გასაგებია. ხელი არ კამერი არ ჩარ. არხი ხელი. არ ვეხებით არავის. ეხებით ძალიან გთხოვ. გამოიწვევს თუ არა ხელისუფლების მიერ დაორგანიზებული კონტრაქცია სამოქალაქო დაპირისპირებას? ამ შეკითხვით ჩვენ მიმართეთ ოპოზიციის ლიდერებს. ისინი აცხადებენ, რომ ეს არის სიტუაციის კიდევ უფრო გამწვავება ხელისუფლების მხრიდან და ისინი ამბობენ, რომ ამ გამწვავებას ისინი დაუპირისპირებენ მხოლოდ მშვიდობიან აქციებს და მათი პროტესტი კანონის ჩარჩოებს არ გადავა.
კონტრაქციები, მათ მიერ ძალადობრივი ქმედებები, რაც ქუთაისში იყო, ჩვენ დაუპირისპირდებთ შვიდობიან არაძალადობრივ ქმედებას. ჩვენ ვიცავთ კანონს, ისინი არ ღვევენ კანონს. ჩვენ ვართ პასუხისმგებლიანი ადამიანები, მათ აინტერესებთ თანამდებობები და სკამები. ჩვენ გვინდა ქვეყნის ნათელი მომავალი, მათ კი უნდათ რომ უბრალოდ ფული აკეთონ ამ ქვეყანაში და ეს ფული ხარჯონ მერე კონტრაქციებში. არც ერთ შემთხვევაში ჩვენ უკან არ დავიხებთ, პირიქით კიდევ უფრო აქტიურად ვიმუშავებთ სწორედ არაძალადობრივი მშვიდობიანი წინააღმდეგობის მექანიზმით. როგორც კი ხელისუფლება იწყებს კონტრაქციებით მართვას, მიტინგით რომ თავს იცავს და არა ხელისუფლობით, ეს ნიშნავს, რომ ის გაკოტრებულია. მე მახსენდება ასეთ ხელისუფლება საქართველოში, რომელიც მიტინგით იცავდა თავს და ვეღარ დაიცვა. ზუსტად ეგ არის დეჟავუ არის თითქოს 2003 წელია ეხლა და შევარდნაძის დასახმარებლად ასლანაბაშიძე რო აგზავნიდა ეხლა თავის ხალხს ზუსტად იგივე პერიოდია ახლა ამ ქვეყანაში ნუ არ ვიცით ეხლა ესეც ვიცით საბოლოოდ როგორ დასრულდა ხო ასე რომ ეხლა თუ რაღაცის შექმნას ცდილობს ივანიშვილი რომ დაუპირისპიროს მთლიანად ოპოზიციას რაღაც ჯგუფი ადამიანების ეს არ გამოვა ეხლა ჩვენ გუშინას ვახეთ ქუთაისში 40 ადამიანი რო დადიოდა და მიხეილ სააკაშვილის გადადგომას რო ითხოვდა ეხლა ნუ სასაცილოა ხო ეს ყველაფერი მართლაც რომ ტრაგედია რო არ იყოს ამ ქვეყნისთვის თუ თავისი სიპების აიპების და გამგეობების თანამშრომლები და ეს ხალხი სადმე მიყავთ მე არ ვიცი ოესე ასლანის ამბავს უკავშირდებიან ისე ისტორია ხო გვახსოვს ყველას ხო ახალგაზრდებმა უნდა იცოდნენ ასლანმა ეგეთ რამე გააკეთა დიდი მასშტაბით და დაამთავრა ძალიან ცუდად მაგაზე ცუდი ვარიანტებიც არსებობს ასლანზე უფრო ცუდი ვარიანტების დამთავრების ის რასაც ივანიშვილი ხერხს რასაც მიმართავს ახლა მობილიზაცია ხალხის და კონტრაქციების ჩატარება არის მოკლე გზა ჯოჯოხეთისკენ. ოღონდ ჯოჯოხეთისკენ მათთვის, ვინც მოდიან და ვისაც მოყავს. ერთი ნიშნავს ეს აბსოლუტურ სრულ სიბრიყვეს, რომ არათუ საკუთარ შეცდომებზე, სხვის შეცდომებზეც ვერ სწავლობ. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, როგორ იქცეოდა ასლანაბაშიძე და როდესაც ჩამოიყვანა შევარდნაძემ ბოლოში ასლანაბაშიძის ხალხი, რაც საბოლოო ჯამში რითი დასრულდა საზოგადოებას კარგად ახსოვს. გუშინდელი ქუთაისის ინციდენტი იქნება თუ ნებისმიერი სხვა კონტრაქცია არის ოცნების პოლიტიკური სასაფლაო. ეს უნდა კარგად გააცნობიერონ და იმ ადამიანებს მინდა უთხრა, ვინც ამაში მონაწილეობენ. ტყუილა გონიათ რომ ამით რამე შედეგი დამთავრდება, საკუთარ თავს დაიზიანებთ, საკუთარ რეპუტაციას დაიზიანებთ, საკუთარი ოჯახის რეპუტაციას დაიზიანებთ, იმითი რომ პოლიტიკურ სასაფლაოში ჩაყვებით ბიძინა ივანიშვილს. დღეს როდესაც იგივეს აკეთებს ბიძინა ივანიშვილი და მას აჭარიდან მოყავს ხალხი ოპოზიციასთან დასაპირისპირებლად, ანუ უნდა ითამაშოს ოპოზიციის როლი, რაც უნიკალურია, რა თქმა უნდა, მსოფლიო პრაქტიკაში პოლიტიკური საქმიანობის, ის კიდევ ერთხელ აჩვენს, რომ ის არის უცოდინარი ამ პროცესების, კიდევ ერთხელ ამით ადასტურებს, რომ არის აბსოლუტურად შეშინებული და ჩამოშლილი და რა თქმა უნდა, ეს გახსენებს ჩვენს მოქალაქეებს ასთავარია ზუსტად იმ დროს და დაარწმუნებს ჩვენს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ, რომ თუ ეს ადამიანი არ წავიდა პოლიტიკიდან, ჩვენ ისევ ნახავთ ხიდების აფეთქებას ალბათ, ისევ ნახავთ იმ გადაკეტვებს, ისევ ნახავთ აბსოლუტურად უსახურ საქციელს ქვეყნის პოლიტიკური არაფორმალური ლიდერის, რომელიც კიდევ უფრო ღრმა კრიზისში შეიყვანს ამ ქვეყანას. ის რომ კონტრაქცია და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გაერთიანებული ოპოზიციის წინააღმდეგ მოწყობილი აქციები ხელისუფლების ორგანიზებული ადასტურებს ის ფაქტიც, რომ მაგალითად გუშინ ქუთაისში გაერთიანებული ოპოზიციის ოფისთან მისული ადამიანები უკვე იდენტიფიცირებულები არიან და მე მათგან რამდენიმე შემიძლია რო გითხრათ, მაგალითად ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც იყო გაერთიანებული ოპოზიციის ოფისთან მისული და განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩეოდა, ეს იყო ვინმე ავთო ლელაძე, რომელიც არის სასაფლაოების მეურნეობის თანამშრომელი ქუთაისის, ანუ ერთ-ერთი აიპის, ასევე იყო ნიკოლოზ დვალი, ეს არის დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი, ასევე იყო ქალბატონი, რომელიც საუბრობდა, რომ ჩვენ ყავდა ეს ქალბატონი ჩაწერილი და ის საუბრობდა, რომ იყო უბრალოდ ქართული ოცნების აქტივისტი, სინამდვილეში ჩვენ დავადგინეთ, რომ ის არის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი, ასევე იყო ნანა შენგელია, ეს არის ბაღაბაღების გაერთიანების უფროსის მოადგილე, ეს არის სულ რამდენიმე ადამიანი ჩამოგითვალეთ, მე ვისი იდენტიფიცირებაც მოხდა, თუმცა უმრავლესობა იმ ადამიანებისა, ვინც გუშინ ესწრებოდა საკმაოდ ხმაურიან აქციას ქუთაისში, იყვნენ ადგილობრივი აიპებისა და სიპების თანამშრომლები.
ეკა გაგუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში მაშასე ხელისუფლება კონტრაქციებისთვის ემზადება და როგორ გაგრძელდება პოლიტიკური დღის წესრიგი ქვეყანაში, რას გეგმავენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერები ხანგრძლივი პროტესტის და ქართულ ოცნებასთან უშედეგო მოლაპარაკებების შემდეგ და როგორ აიძულებს ოპოზიცია ხელისუფლებას წავიდეს დათმობებზე. ნათია გოქსაძე გვერდება ამ თემით პირდაპირ ეთერში გისმენთ ნათია. გაგრძელდება პერმანენტული აქციები და ამავდროულად ოპოზიცია თავის გეგმაზე მუშაობას განაგრძობს. დღეს უკვე ეუთოსოფის გადაეგზავნება ის საერთო გეგმა, რომელიც შეიმუშავა ოპოზიციამ და უკვე საერთაშორისო ჩართულობით და მედიაციით მათ ეს გააცნეს ასევე ქართულ ოცნებას. ოპოზიციის წევრები აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია, რომ პროცესი საერთაშორისო საზოგადოების აქტიური მონაწილეობით აუცილებლად გაგრძელდეს და ასევე მნიშვნელოვანია 9 დეკემბერს დაგეგმილი აქცია, სადაც მონაწილეობას მიიღებს მთელი ოპოზიციური სპექტრი და მასში ასევე ჩართული იქნება სამოქალაქო საზოგადოებაც. პოლიტიკური პარტიები ასევე განმარტავენ იმასაც, რომ ეს პროტესტი არ უნდა იყოს მხოლოდ თბილისში, ისინი აპირებენ საკმაოდ ხალხმრავალი აქციების ჩატარებას რეგიონებშიც და ერთ-ერთი პირველი ალბათ იქნება ქუთაისი, სადაც 9 დეკემბრამდე გამოცხადდება ოპოზიციური დემონსტრაცია, შეხვედრები, მიტინგი. ამას უკვე ოპოზიციის წევრები უახლოეს დღეებში დაანონსებენ. ქუჩის აქციები გაგრძელდება, პიკეტირებაც გაგრძელდება, პროტესტის ყველა ის ფორმა გაგრძელდება, რომლის გამოყენებასაც ახლა ჩვენ თვლით საჭიროთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად არც ერთი სამართლებრივი გზა ჩვენ აღარ დაგვჭა გარდა იმისა, რომ ქუჩიდან მართოთ ეს პროცესები. დღესვე სახელმწიფო სავარაუდოდ გადააგზავნის უკვე ოდირში ჩვენს მიერ შემოშავებულ გეგმას. ეს იყო ერთადერთი გამოსავალი შექმნილ სიტუაციიდან, რომელსაც ჩვენ თავაზობდით ხელისუფლებას, თუმცა ხელისუფლებამ არც ეს არ გაითვალისწინა და ჩვენ ახლა დავალდებით უკვე საერთაშორისო ექსპერტების დასკვნას და ბუნებრივია იმ შემთხვევაში თუ დასკვნა იქნება დადებითი, ეს იქნება კიდევ ერთი ძალიან მძიმე ფაქტორი ხელისუფლებისთვის. დიპლომატებით, სტანდარტებით შეხვედრაზე ბოლომდე გაშიშვლა ქართული ოცნება, რომ უარგუმენტოა საერთოდ ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და ძალიან მკაცრი რეაგირება მიიღო დიპლომატიური კორპუსისგან. ისინი ჩვენ ვიყავით კონსტრუქციულები, ისინი იყვნენ დესტრუქციულები. ჩვენ გვინდა რომ უფრო ფართოდ გავშალოთ ჩვენი წინააღმდეგობის არაძალადობრივი მოძრაობა. პარასკევს უკვე ქუთაისში ვიწყებთ 2 საათზე გვაქვს დიდი მსვლელობა ქუთაისში და ქუთაისიდან ვიწყებთ რეგიონალურ მსვლელობებს და გვაქვს კიდევ რამდენიმე გეგმა, რომელსაც საბოლოო დეტალებს ვათანხმებთ და აუცილებლად გავაჟღერებთ ამ ყველაფერს. რაც შეეხება დიდ აქციას თბილისში, ეს კავშირში იქნება ოდირის დასკვნასთან. ივანიშვილი გააკეთებს ყველაფერს ცუდს, ჩვენი ამოცანაა, რომ საზოგადოებამ რაც შეიძლება უმტკივნეულოდ მოიშოროს ეს უბედურება. ამიტომ არის მიმართული ჩვენი კონსტრუქციული კანონპროექტიც გვაქვს, ოდირშიც გზავნით, ისინი ჭიროულობენ, არაფერს არ აკეთებენ. მე არასწორად მიმაჩნია ეს საუბრების ციკლი რაღაც მარტო ერთი შეხვედრა დავიყვანოთ, სავარაუდოდ რამდენიმე იქნება. ქართულ ოცნებას სურს, რომ ეს მოლაპარაკებების პროცესიდან ჩაშალოს და ჩაშალოს ამ შემთხვევაში ოპოზიციის გამოისობით, მაგრამ ეს ამას ვერ მიაღწევს. ხედავს საერთაშორისო საზოგადოება, რომ ქართული ოცნება, ანუ ხელისუფლება და ივანიშვილი ამ შემთხვევაში მოწოდებულია იმისკენ, რომ არანაირი მოლაპარაკება არ იყოს და სამართლებრივი სივრციდან გაიქცეს. ხოლო რაც შეეხება ოპოზიციის გეგმებს, ოპოზიციის გეგმები არის მშვიდობიანი კონსტიტუციურ ფარგლებში პროტესტი და ასევე მოლაპარაკების მაგიდასთან ქართულ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად მიღწევა იმ შედეგის, რაც არის სამართლიანი არჩევნები. ოპოზიციის გეგმები თქვენ უკვე მოისმინეთ, ასე რომ პოლიტიკური პარტიები გეგმავენ, რომ ინტენსიური მოლაპარაკებები გააგრძელონ. პირველ რიგში ისინი დაელოდებიან ეუთოდან ჩამოსულ დასკვნას, რომელიც იქნება რეალურად პირველი შეფასება ეგრეთ წოდებული განმოქართულებული გერმანული მოდელის, თუმცა პარალელურად აუცილებლად გაგრძელდება აქციები და როგორც უკვე ნახეთ, პარასკევს მსვლელობა იწყება ქუთაისიდან. ნათია გოქსაძე საუბრობდა ოპოზიციის გეგმებზე პირდაპირ ეთერში. დიპლომის სკანდალში გახვეული საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე საბოლოოდ უარს ამბობს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობაზე. დღეს დილით ზაზა თავაძემ პარლამენტის თავმჯდომარეს წერილი გაუგზავნა და მოითხოვა პარლამენტმა შეწყვიტოს მისი კანდიდატურის განხილვა. თავაძემ ქვეყნის მთავარი სასამართლოს მოსამართლეობაზე უარი მას შემდეგ თქვა, რაც არასამთავრობოებმა დაადგინეს, რომ მისი დიპლომი არ აკმაყოფილებს მოთხოვნებს. თავდაპირველად თავაძე ამტკიცებდა, რომ ეს მცდარი ინფორმაცია, თუმცა დღეს მან თავად მიწერა პარლამენტის თავმჯდომარეს და კონკურსს გამოეთიშა. ახლა უკვე მთავარი პროკურორის ჯერია, საინტერესოა რას გააკეთებს შალვა თადუმაძე, მისი დიპლომის კითხვის ნიშნებს ბადებს და არასამთავრობოების დასკვნით არ აკმაყოფილებს მოთხოვნებს.
Ადვოკატი ბექა ბასილაია თავისუფალია, მან გორის წინასწარი დაკავების იზოლატორი წუხელ გვიანღამით დატოვა. ბასილაიას მხარდამჭერები იზოლატორთან გამამხნევებელი შეძახილები და ტრანსპარანტებით დახვდნენ. ისინი ადვოკატის პატიმრობას ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ანგარიშტორებად აფასებენ. ბექა ბასილაია ამბობს, რომ ის ბრძოლას თანამოაზრეებთან ერთად კიდევ უფრო მეტი შემართებით გააგრძელებს და ყველაფერს გააკეთებს, რომ ოლიგარქისა და მისი რეჟიმის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. ბექა ბასილაია 18 ნოემბერს აქციის დაშლის დროს დააკავეს ადმინისტრაციული წესით დაკავებულს საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ვალერიან ფილიშვილმა 13 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. ბრძოლა უნდა გაგრძელდეს და ბრძოლა უცილებლად გაგრძელდება. დაჭერებით ბიძინა ივანიშვილი ვერ შეგვაშინებს და პირიქით უკვე წამზომი ჩართულია ძალიან მალე მსგავს სიტუაციებში ჩვენ ვნახავთ ბიძინა ივანიშვილს, როდესაც მას ექნება უკვე თავის სამართლებელი და როდესაც მის წინაშე დადგება სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. ჩემთვის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქის საკითხის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ შევუერთდე ყველა პროტესტს, რომელიც სამართლიან მოთხოვნაზე არის დაფუძნებული. ამ შემთხვევაშიც ის აქტივისტები, ის ახალგაზრდები, რომლებიც ვაპროტესტებთ ხელისუფლების ამ თაღლითურ გადაწყვეტილებას, არჩევნების პროპორციულ წესთან დაკავშირებით, არ დავიღლებით. პარლამენტში წარდგენილი უზენაესი სასამართლოს უვადო მოსამართლეობის კანდიდატების შესახებ განცხადება დღეს ანა დოლიძემ გააკეთა. ის სიის ჩაგდებას მოითხოვს და მოუწოდებს სამოქალაქო საზოგადოებას გამოხატონ პროტესტი. ანა დოლიძე მიმართავს პარლამენტს არ დაუშვან ამ სიის მიღება. ოცნება აპირებს შექმნილი პოლიტიკური დაძაბულობის პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით შექმნილი ვითარების ფონზე ისევე როგორც შარშან გააპაროს მოსამართლეთა სია. არც ერთ კანდიდატს არასოდეს თავის პოზიციაში არ ამოუღია ხმა სისტემის წინააღმდეგ. ეს კანდიდატები ყველანი არიან კომფორტულნი ქართული ოცნების, ბიძინა ივანიშვილის და აი ამ კლანისთვის, რომელიც სასამართლო ხელისუფლებას მართავს. მე ვაპირებ, რომ არ დაუშვა ამ გადაწყვეტილების მიღება ზოგადად საზოგადოებრივი დაძაბულობის ფონზე და ვაპირებ, რომ მოვახდინო, რაც არსებობს საზოგადოებრივი ყურადღების მობილიზება ამ საკითხთან დაკავშირებით. ერთი მოთხოვნის ირგვლივ საქართველოს პარლამენტარებო, ნუ დააყენებთ საფრთხის ქვეშ თქვენი საკუთარი შვილების და თქვენი შვილების მეგობრების მომავალს და ნუ გაწირავთ მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლოსთვის თქვენ შვილებსა და შვილიშვილებს. სია უნდა ჩავარდეს. მოუწოდებ ადვოკატებს, პროფესიულ საზოგადოებას, სტუდენტებს, იურიდიულ საზოგადოებას, სამოქალაქო საზოგადოებას მობილიზდეს და მაქსიმალური წნეხი განახორციელოს პარლამენტის წევრებზე ამ მოთხოვნის ირგვლივ. პანკიში ქავთარაშვილების ოჯახში ამ წუთებში ხეობის უხუცესები არიან შეკრებილები, მიზეზი კი საკობიანოში მოხდარი ტრაგედიაა. ქავთარაშვილებმა, რომლებმაც მუთოშვილებისაგან სისხლის აღებაზე გაფრთხილება მიიღეს, ახლა უხუცესებთან ერთად უნდა გადაწყვიტონ, რა ფორმით არის შესაძლებელი მეორე მხარესთან მოლაპარაკება. ქავთარაშვილების გარდა მუქარა ინციდენტში მონაწილე ხანგოშვილების, დუიშვილებისა და ალდამოვების გვარზეც ვრცელდება. გვარებს შორის ჰესების გამო დაწყებული დაპირისპირება 27 ნოემბერს მოხდა. მოკლულია 26 წლის ვისო მუთოშვილი, დაჭრილია 3 მამაკაცი. დაკავებულია 2 პირი, რომლებსაც ბრალს სავარაუდოდ დღეს წაუყენებენ. მუქარა როგორც გავრცელდა, მე ვიცი, რომ 4 გვარია. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ 4-ვე გვარიდან უნდა მოკვდეს ან რაღაცა. ეს იმას ნიშნავს, რომ 4 კაცი და 4 გვარიდან ვინც მონაწილეობდა, მაგალითად 4 გვარიდან ერთ-ერთს რო შეეხო ჩვენი წესით ეს უკვე სხვები თავისუფლებიან. ეგ თავრობამ გადაწყვეტოს. ეგ დაჭერა ჩვენ არ უჩივივთ არაფერი. ჩვენ არ უჩივით. ეგ კანონის მიახლოებით. ჩვენი კანონები გვაქვს, ჩვენი ადათები გვაქვს. ჩვენი ადათით მივდეგებით და ეგ თავიანთ კანონებით თავად გააკეთონ. ჩვენ არ უჩივით არაფერს. რა სითვალისწინებს ეგ თქვენი ადათი? ჩვენი რაც მამა პაპურიდან მოდის. სისხლის აღება. სისხლის აღება. ეს რამდენ ადამიანზე შეიძლება რომ გავხსოვდეთ? ეგ ჯერ არ გადაგვიწყიტია და ეგ თვითონ უფროსები გადაწყვეტავენ და გვეთყვიან, ეგ უკვე ჩემი გადასაწყვეტი არ არის, მე პატარა ვარ ამ უფროსებთან, მე რომ მეთქვენ უფროსები, მაშინ გავცემ ამაზე პასუხი მე.
კევის ცენტრში თავდასხმას 3 წლის ბავშვი ემსხვერპლა ცეცხლი კევის საოლქო საბჭოს წევრ დეპუტატ ვიაჩესლავ სობოლოვს გაუხსნეს, რა დროსაც მისი შვილი დაიღუპა. უცნობია ვინ დგას ამ თავდასხმის უკან, მოხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. უკრაინული მედიის ცნობით შესაძლოა ინციდენტი დეპუტატის ბიზნეს საქმიანობას უკავშირდებოდეს. ვიაჩესლავ სობოლოვი 2010-11 წლებში ნავტოგაზის დირექტორის თანამდებობას იკავებდა. ტეხასში ავიაკატასტროფა 3 ადამიანი ემსხვერპლა სან-ანტონის აეროპორტში. კატასტროფის მიზეზი საწვავის პრობლემა გახდა. აეროპორტის ადმინისტრაციის წარმომადგენლის განცხადებით, შემთხვევა ასაფრენ ბილიკთან ახლოს მოხდა. სხვა დეტალები უცნობია. ადგილზე გამომძიებელთა ჯგუფი მუშაობს. ბოლო 3 დღის განმავლობაში უამინდობამ 2 ავიაკატასტროფა გამოიწვია. რამდენიმე საათის წინ სამხრეთ დაკოტაში მცირე ზომის თვითმფრინავის ჩამოვარდნას 9 ადამიანი ემსხვერპლა. მალტაში ჟურნალისტის ყოლობა კი პოლიტიკურ სკანდალში გადაიზარდა. პოლიციამ პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციის თანამშრომლები დააკავა. თანამდებობის დატოვების გადაწყვეტილება მიიღო ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა. 2017 წელს მოკლული ჟურნალისტი მთავრობის წევრების კორუფციულ საქმიანობას იძიებდა. ის საკუთარ მანქანაში ააფეთქეს. რამდენიმე დღეა მალტაში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. მომიტინგეები პრემიერ-მინისტრის, მისი გუნდის გადადგომას და დაკავებულების უმკაცრესად დასჯას ითხოვენ. საფრანგეთში მარსელთან ახლოს ვერტმფრენის ჩამოვარდნას 3 მაშველი ემსხვერპლა. პოლიციის ინფორმაციით ვერტმფრენი სამაშველო ოპერაციაში მონაწილეობდა. ცნობილია, რომ მაშველებთან კავშირი გვიანღამით შეწყდა. საფრანგეთი რამდენიმე დღეა სტექიას ებრძვის. გავრცელდა ინფორმაცია დაკარგულების შესახებაც, რომელთაც პოლიცია ამ დრომდე უშედეგოდ ეძებს. გადაუღებელი წვიმების შედეგად რამდენიმე ქალაქი მთლიანად დაიტბორა. გამოცხადებულია ევაკუაცია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.